განათლების კომიტეტი მეორე მოსმენით განიხილავს კანონპროექტს უმაღლესი განათლების შესახებ. ამ ფაქტს უკვე მოყვა პარლამენტში დაბრუნებული ნაციონალების მორიგი პროტესტი. ისინი აცხადებენ, რომ ამ კანონპროექტით სახელმწიფო საპატრიარქო საქმეებში ერევა. Რა არგუმენტები აქვს უმცირესობას? Უფრო კონკრეტულად ამას მერიან გორგოძისგან შევიტყობ, თუთა ეს ვრთავთ ახლა პირდაპირ ეთერში. Მერიან, მოგესალმებით და დისმენთ. Da, განათლებისა და მეცნიერების კომიტეტში განათლების შესახებ ორი კანონპროექტია წარდგენილი. Ეს არის ზოგადი განათლებისა და უმაღლესი განათლების შესახებ საქართველოს ორგანულ კანონში შესატანი ცვლილებები. Ზოგადი განათლების შესახებ კანონპროექტზე მთავარი პრინციპები შეთანხმებულია უკვე ამ კანონპროექტის მესამე მოსმენით განიხილავენ დეპუტატები და ეს მანდატური სამსახურს ეხება, ანუ მანდატური აღარ იქნება უფლებამოსილი ჩაერიოს სასწავლო პროცესში და ისინი ასე ვთქვათ უფლებამოსილნი იქნებიან მხოლოდ მოსწავლეების უსაფრთხოებ დაიცვან. მაგრამ რაც შეეხება უმაღლესი განათლების შესახებ კანონპროექტს, ეს გარკვეული ასთა სხვადასხვაობა გამოიწვია სწორედ ამ კანონპროექტმა გუშინ პლენარულ სხდომაზე. Მე შეგახსენებთ, წარმოდგენილი კანონპროექტით განისაზღვრება საღვთისმეტყველო უმაღლესი განათლების მიზნები და პროგრამები, ასევე საღვთისმეტყველო უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულების დაფუძნების, მართვის, სტუდენტთა ჩარიცხვის, აკადემიური პერსონალის მიღების რეორგანიზაციისა და ლიკვიდაციის წესი და ასევე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, საღვთისმეტყველო უმაღლესი განათლების სფეროში საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის უფლებამოსილებანი. Სწორედ ამას აპროტესტებენ საპარლამენტო უმცირესობის წარმომადგენლები, რადგან ისინი ამბობენ, რომ ეს არის სახელმწიფოს მხრიდან საპატრიარქოს საქმიანობაში ჩარევა, მიუხედავად იმისა, რომ უმრავლესობაშიც პრინციპში გარკვეული ასთა სხვადასხვაობა გამოიწვია ამ კანონპროექტმა. კანონპროექტის ინიციატორი ვიაც იძიგური თვლის, რომ ეს კანონპროექტი საქართველოს პარლამენტმა აუცილებლად უნდა დაამტკიცოს. Დღეს სასულიერო აკადემიის კურსდამთავრებული იღებს დიპლომს, რომელიც არ არის აღიარებული სახელმწიფოს მიერ. Ეს იმას ნიშნავს, რომ საერთაშორისო სარბილზე ამ დიპლომს ფასი არ აქვს. Მაშინ, როდესაც ყველა მართლმადიდებლური ქვეყნის ანალოგიური სასწავლებლების დიპლომი არის აღიარებული იქაური სახელმწიფოების მიერ. Ეს არის უსამართლობა და ეს უსამართლობა უნდა გასწორდეს. Ცვლილებები ეწინააღმდეგება ფუძემდებურ პრინციპებს, კონსტიტუციურ პრინციპებს. Ეს არის ცოდნისა და რელიგიის გამიჯნვის პრინციპს, ეს არის ეკლესიისა და სახელმწიფოს გამიჯნვის პრინციპს და ეს არის აკადემიური თავისუფლების პრინციპს და ძალიან ბევრი პრობლემებს ქმნის. ჩვენ ისე უნდა მოვახერხოთ, რომ სასულიერო აკადემიის კურსდამთავრებულმა მიიღო ნორმალური დიპლომი, რომ ეს პრინციპები არ უნდა იყოს დარღვეული. Დიახ, ასევე აღსანიშნავია, რომ პარალელურად მიმდინარეობს იურიდიული საკითხთა კომიტეტის ხდომა, სადაც სხვა საკითხებთან ერთად მნიშვნელოვანი საკითხი არის კანონპროექტი საერთო სასამართლოების შესახებ, რომელიც თავის მხრივ მოსამართლეთა უზენაესი სასამართლოს მოსამართლეთა დანიშნვისა და გათავისუფლების წესს ეხება. მოქმედი კანონმდებლობით პარლამენტი ნიშნავს მოსამართლეს, თუმცა გათავისუფლების უფლება აქვს იუსტიციის უმაღლეს საბჭოს. ამ კანონპროექტში შესატანი ცვლილებებით გათვალისწინებულია ის, რომ როგორც პარლამენტი იქნება უფლებ მოსილი დანიშნვაზე, ასევე უფლებამოსილი იქნება მოსამართლეთა გათავისუფლებაზე. საქართველო, თურქეთი, აზერბაიჯანი შორის დადებული საერთაშორისო ხელშეკრულების რატიფიკაციის საკითხი. Ეს ადრე დადებული ხელშეკრულებაა, რატიფიცირება უნდა მოხდეს. მეორე საკითხი, ეს არის ნორმატიული აქტების კანონსა და პარლამენტის რეგლამენტში ცვლილების შეტანა, რომელიც ეხება იურიდიული ტექნიკის საკითხებს. Მესამე არის საერთო სასამართლოების შესახებ კანონში და კიდევ იქიდან გამომდინარე რამდენიმე კანონში ცვლილების შეტანა და ეს არის დაკავშირებული უზენაესი სასამართლოს მოსამართლეების თანამდებობიდან გათავისუფლების წესს. Да, кава თუ არა კომიტეტებზე განხილული საკითხები უკვე დღევანდელ რიგარეში პლენარულ სესიაზე, ამას უცოტა ხანში გავიგებთ. Მე შეგახსენებთ, რომ დღევანდელი პლენარული სესია 3 საათისთვის არის ჩანიშნული. დიდი მადლობა მერიან. ეს იყო მერიან გორგოძე ქუთაისიდან.